ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარია ბიძინა ბარათაშვილი. მამამშვიდობის. როგორ ახარ ბიძინა? ჩვენ არ ამიშავს. როგორ ახარ თავად? მადლობთ ჩვენს. ერთი შეკითხვა, რომელიც ყველას აინტერესებს, რა საქმე ანუ ფამჯერად რა ქვია შენს სამსახურის ადგილს? იცი რა, ეხა ქვია, ეხა ვარ პრინციპში კონსულტანტი. და თქვენის ნომარი. მადლობა. არა და რა დრო იყო, რა კარგი იმედის ხელმძღვანელი იყო. აბა, აბა. რა დგინდა? თარგამაძე, ახვლედიანი, ანიკაშვილი, გრიგოლია. ფაქტობრივად ქრისტიან დემოკრატების თავმჯდომარე იყო. და უცება ეს გააძვრნენ და ეხა არიან სადღაც. პოლიტიკაში ხო არაპირებს წასვლას? იცი რა, შეიძლება დაფიქრდე კიდევაც ახლა. ხო რა, ღირს დაფიქრება, იმიტომ თქვენები იქ არიან ყველანი. ხო, არა რა. დარეკეს რომ კარგად ავართო, მოვეწყვეთო და ჩამოვიდეთ. ეს მერეკავენ, კი. ფოსტიდან ველოდებოდი რაღაც, მაგრამ შენდაც ნახი ახლა, ეტყობა. შეიძლება გამოგზავნილია და ვერ ღებულობ. რა მაინტერესებს? ეხლა რო იყოთ დღევანდელი იმედის დირექტორი. რომელ გადაცემას დახურავდით და რატომ ზოროს? ზოროს არ დახურავდი, იმიტომ რომ ეს დასახური დანარჩენი ყველა იყო რა პრინციპში ყველაფერი, ხა ერთი ზორო დარჩა, ხო? ზორო და ჩვენ. ხო, თქვენ თქვენსაც ვერ დახურავ, იმიტომ რომ აქავარ მე და ანუ მაქსიმალურად დიდხანს უნდა დაგტოვოთ ჩვენთან. კი, შემდეგ წელს მე უნდა დამეძახოთ. კი ბატონო, დიდი მე დავსაფრთები და თქვენს რა. მადლობთ. პრავიშვიათია რომ ადამიანს მადლობას ეუბნებიან, იმიტომ რომ არ იხურებიან. კი, აბა. და ესა, ისე გიორგი ბიძინა რო დირექტორი იყო, აი მაშინ ვინ გაბედავდა შორენას დახურვას? აბა კაცო, აბა ან დაწყებას ვინ გაბედავდა? უყურებს მაგადაცემას? იცი რა, ცადე გადართვა, მაგრამ გამიფუჭდა პოლტი. უყურებთ? იმედზე გადავრთე და იქით იყო რაღაცა მანქანების ის, რა ქვია, კუბატურაზე ლაპარაკი. აკეთ ადამიანების კუბატურას. კი, და მე გამჯობინე. კი. რაღაც მომწერებს დასანახავთავდი ხა, რა თქმა უნდა, თორე ესე. ამიტომ დავრჩი. უყურებდი ხა, ძალიან უმაყოფილო ვარ ამ რაღაცების დახურვა. ეხა მანქანების კუბატურაზე. ეხა ეს დამჭა რა. და გაინტერესებს მანქანების. არ, აბსოლუტურად არ მაინტერესებს. რაც მაინტერესებს დახურეს. კარგი, შენ გქონდა პირველი გადაცემა, მე რაც ნახე ქუთაისში, მეორე არხი რო ჩაირთო. მეორე არხი ქუთაისში პირდაპირ გაგებითაც მეორე იყო, იმიტომ რომ სხვა არხი არ იყო, მანამდე ერთი პირველი და ჩაირთო ორი მეორე არხი. მეორე არხი. და იყო გოლი. კი. მე უყურებდი ხშირად, მან ნახე პირველად უცხოური ფეხბურთი, ანუ როგორი ფეხბურთი, იცი, იმ კვირაში რო ფეხბურთი ჩატარდა, მან დუნახე იმ კვირაშივე. კი. მანამდე იყო 45 წუთი გადიოდა პირველ რიგზე, სადაც იყო 15 წლის წინანდელი თამაში. კი, ეგ იყო პერიოდი. ეს გოლი დაიწყო ჩვენ იბერვიზიაში, პირველი დამოუკიდებელი არხი იყო. ქუთაისში შეტოვა ვერ ჩამოაღწია, მაგრამ ხო და დავიწყეთ, ვიპარავდით მაშინ, უნდა აღიარო ახლა საქვეყნოდ. ვიპარავდით, მაგრამ კარგი პერიოდი იყო. არა მოპარვის გამო, არამედ იმიტომ რომ პირველი გადაცემა იყო და იმ პერიოდში ერთ-ერთი გადაცემა იყო, რომელიც უცხოურ ფეხბურთს საშუქებდა მხოლოდ. ეგ რომელი წლებია? 90 ეს არის 92 წლიდან მოყოლებული 94-ის შათვლით იყო იბერვიზია. ყველა ყველაფერს იპარავდა თან. ეს ჩვენი არ ჩანდა ხო. და მე გადმოვიდი უკვე მეორე არხზე და შენ ჩაერთე ქუთაისში. ჩვენ და მარტო მიმოხილებარ სიუჟეტებიც ხო კეთდებოდა? სიუჟეტები კეთდებოდა უცხოეთ, უცხოურ ფეხბურთზე იყო ეს გადაცემა. ძირითადად იყო ცენტრალური ჩემპიონატები, ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატები, უცხოური ქვეყნების. და ჩვენს საქართველოს ჩემპიონატზე არ აკეთებდით სიუჟეტს? იცი რა, საქართველოს ჩემპიონატზე ერთხელ ქონდა ცდელობა გაკეთების სიუჟეტის. საკმაოდ საინტერესო ისტორია იყო ეს, ხო, დაახლოებით 90-იანი წლების ბოლო, 97-18 წელი, არ მახსოვს ზუსტად. ეს რა პერიოდია, იცი რომ გოლი მაშინ უკვე აღწევს ქუთაისამდეც და ანუ საკმაოდ ბევრი მაყურებელი ყავს და პოპულარული გადაცემაა, მე და ვახო გეგელიას მიყავდა.
მანა გვაქვს აღებული, სიუჟეტებს ვაკეთებთ რაღაც მადრიდის რეალზე, ჩავდივართ მოსკოვში, ვიღებთ და უკვე ის იმდენად ესენი ვართ, რა ქვია, გათავხედებული, რომ აი ხა მიჩელი და ბუტრაგენიო ჩავწერეთ და უშოთ, ხო, და ხა აი გვინ პროსინეჩკი გვინდა, აი ესეთ ტონეზე ვარ, გვინდა, არ გვინდა წავიდეს მაგის ხორვატი რაღაც. და პროსინეჩკი იხვეწება, რომ ბიძინა გამოუშვა. დაახლოებით ესე ვარ, ხო, ვახო, ვახო უფრო. ხო და? ვახო მოწონდა პროსინეჩკი. მოწონდა ვახო კი და. ბიძინა. მე ნაკლებად ხა, მე იეროსთანს, იეროსთან. ხო და? და მოვედი მეორე არზე, ასდილა. დგას ერთ ჩემი სკოლელი და ახლობით ერთი ორი წელი ჩემზე უფროსი. დიდი ხანი არ ვინახა სკოლის პერიოდიდან არ ვინახავს. როგორ ხარ? კარგად თავარ, ახლა მოიკითხე ხარ და მე ხარ. მე როგორ ვარ და რას ვაკეთებ? ხედავს, იმ თუ მოვიდა იქ ჩემ კაბინეტში და მეც ვაკეთებ, რომ შე რას აკეთებ და პასუხი ასეთი რომ რაც ყველაზე კარგად გამომდისო, იმას ვაკეთებოდი. ხა ისეთი პასუხია, რომ ამის მე რო კითხო, რომ რა გამოგდის კარგად, ხა გამომდის, რა ზან ზან სულელია რაღაცა. ცოტახან დავკარგე იმას, რომ გავაკეთე, რომ რას აკეთებს ეს კაცი, ნუ გაირკვა, რომ არის მწრთნელი. ტუნელი არის მესხეთის და ჩემ და სამარცხინოთ უნდა ვაღიარო რომ მე საერთო წარმოდგენა არ მქონდა მაშინ ამ კლუბის არსებობის შესახებ და ისიც არო სათამაშოს და ეხლა საქართველოს ჩემპიონატის მიმართ მე ცოტა ესეთი დამოკიდებულება მქონდა სკეპტიკური მაშინ არც ახლა გამომკეთებია დიდათ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო მაშინ საერთაზე არა ვინ რომ ლიგაში არ დინამო ვიცი რომ თქვა რაღაცა რომელსაც გულშემატკივრა დარჩები არ ვიცი და ამიტომ ეხლა ნუ კითხო რომ ნუ რას აკეთებ ხო მოვიდა სიუჟეტი მინდა რომ გააკეთო ჩვენზე ბიჭო ხა ჩვენზე სიუჟეტი გააკეთო მადრიდის რეალზე და იუვენტუსზე აღარ ვაკეთებ სიუჟეტებს ეს მესხეთი ხო ხო და ნუ სად სად არის თქო ეს მესხეთი უმაღლეს ლიგაშია ეკითხები და ეს ძალიან დაფიქრდა და ისე როგორი არაო ჯერ არაო ხა ჯერ არაო აი ესეთი პასუხი არის ნიშნავს რომ ხარ პირველ ლიგაში და გადმოდის ხო და ახალი რაღაცა ხო და ავტომატურად ვეკითხები პირველ ლიგაში ხარ და ალბათ ხო და ზუსტად ისეთივე გამომეტყველები და იმავე ტონით მითხრა რომ დაფიქრდა ისევ და აი ჯერ არაო ჯერ არაო ჯერ არაო და ამის მე ხა დაახლოებით კი ვიცი ხა სტრუქტურა ჩემპიონატის რომ მეორე ლიგის იქით არაფერი აღარ არის ეგ უიქ ბოლო ადგილზე თუ გახვედი ხო და იმას ვეკითხები ჯერო და აქ მეთქე რომ გადმოდიხარ ხა ნუ მეც მინდა რომ სადაც გადადიოდეს ეს კაცი რა ამ თავი მომდი და მე იქიდან გადმოდიხარ და ისევ ჯერ არა და აბა სად გასაშები და მე ბოლო ადგილზე ვარ თუ მეორე ლიგაში და ეს რას ნიშნავს იცი და ახლა 63 ქული შესაძლებელი დანო 9 ქულა გვაქვს მე უნდა სიუჟეტი გავაკეთო ამაზე იგი ხო და შენი წარმატება რა შედო როგორ რა შეგოც 21 თამაში ხო ჩაატარა გუნდმა წინა მო 16 თამაში იყო 4 ქულაო და მე 5 თამაში 5-ია ну амазе мне გავაკეთე ხა სიუჟეტი აი ეს მეორე ლიგის იქით აი რა არის იცი დაახლოებით გალილეო გალილეი და ჯორდანო ბრუნო სანამ იტყოდნენ რომ გვალიაო დედამიწა ხო ადამიანის ეგონათ რომ თავდება და ქაოსი იწყება იცი აი მეორე ლიგის იქით არის ქაოსი ჩემთვის ესე არის ქაოსი არაფერი აღარ არის იქით არა მართლა ეგრე იყო სახელი კი აღარ იყო მე რა იყო იქ სამშეს ათაბაგო იყო რაღაც ეგეთები ხო რა არა იყო ცოლიანები თაცმულებზე რაღაცა რა ხო და მღერიან და ცეკავენ რაღაცა და ელექტრიკები თუ რაღაცა ხوار ეს და ნუ кай ხა მეთხარი რა უნდა გავაკეთო და ნუ ისინი გააქვთ მასალა არა გვაქვს ხო და ხა ბიჭო ა მასალა შენ არა გაქვს მეორე ლიგიდან ვარდები თუ რაღაცა არ ვარდები როგორც იქ ახარ ბოლოში რაღაცა და ნუ кай მეთხარი გავაკეთებ მეთქი და ხა მე ეს რაღაც მაღალფარდოვანი ლაპარაკებს არ ვიცი საერთოდ და ვახოს თქვა რომ მეთხარი შენ როგორც ენაწყლიანი გაცხებ თამადა ცნობილი რაღაცა წადე გააკეთე ხა ეს გააკეთა რაღაც ვარძის ხედებია მოგვი რაღაცა ხერთვისის ციხე რა ქვია საფარა და ეს ლაპარაკობს რომ ძირძველი რეგიონი რა ფეხბურთი არ არის საერთოდ არავინ არ არის ხა ის არ თამაშობს კაცი ასადა ამიტომ არის რაღაცა და ეს ლაპარაკი მიდის რომ იუზური რეგიონის ხელმძღვანელობა როგორ ზრუნავს ფეხბურთზე და ნუ რაღაცა გავაკეთეთ მოკლედ სიუჟეტი არაფერი კავშირი არ აქვს ჩვენ გადაცემასთან რა გავიდა ერთი კვირა გავიდა ვახო კმაყოფილია რაღაც ისე მოუთხეს იქ რაიონიდან დაურეკეს რომ ძალიან მოეწონათ ხედები და რაღაცა და ერთ კვირაში მომედი კიდე ეს კაცი დგას ეხო კიდე უნდა გააკეთო სიუჟეტი ბიჭო მე ხო არ გაგიჯდით ორი სიუჟეტი არ გავკეთები არც ერთ გუნდზე საერთოდ დედამიწის ზურგზე ამ რა უნდა გავაკეთო ხამას არა უნდა წამოხვიდეო ხო და გადავიღო თუ უნდა შენ გადაიღო თვითონ ეს თამაში გვაქვს თამაში მორკინალთან მორკინალი მე ვიცი ბაროს ბაზრობა ვიფიქრე აქ მედიან ახლა ბაზრობაზე რაღაცა ჩამაცმენ რაღაცას მომცემენ იქ არაფერი წავედით სააცა ბიჭო გადაკარგე ეს მორკინალი ყოფილი ყოფილი ზოოვეტი ნუ სააცა ვიარეთ მანქანა ხუთნი ვართ მანქანაში ეს გუნდი მოდის ძირძველი რეგიონიდან მოდის ძირძველი ავტობუსით და 1-3 დღე გზაშია ხო და ეხა ნუ როგორი მომენტია ისე რომ
ну кай მივდივართ ვიღაც ჭაღარა კაცია მანქანაში ეს ვინ არის მე ვთქვი ეს უჭირდებაო ჩვენი ესეთი რაღაცა ბოლო საიდუმლო იარაღი ვაქო ესო ეს არისო რექტორის ამ ინდროინდელი რექტორის ინეს ზოვეტის კურსელი იყო და მე რე სტუდენტიო რანაირად იყო მე ვთქვი ეს იმიტომ რომ ის რომ იმ დღეს სწავლობდაო რომ ეს ჯერ ერთად ჩააბარეს მე რე ისწავლე იმ 5 წელიწადი იმ კაცის ეს დარჩა იმან დაიცვა დისერტაცია დაბრუნდა ლექტორად და ეს დახვდა იქ ეს ჩააბარა უკვე ძალიან დიდი ხნა 18 წელიწადია იქ არიან და ნუ აი რაღაც ესეთია რა თუ რამე დარჩა ეს ვაგვიკეთებს აი ეხა დანარჩენები ერთი არის ძველი ბიჭი ესეთი ზეც ოქროს ზეც ატრიალებს ესე რაღაც ხარ ჩვენი ამოცანა რა არის რომ ჩავალთ ეს გუნდი ვერავის ვერ მოუგებს ნუ შანსი არ არის ამიტომ უნდა მე რახან ახლა ტელევიზია მოდის მე მთავარი რედაქტორი დიდი ვინთა აპარატი თუ რაღაც თუ არ 0-0 ნდი თამაშა იმიტომ რომ გოლს ვერ გაიტანენ ესენი შანსი არ არის ამიტომ იმანას არ უნდა გაიტანოს თუმცა მორკინალი უნდა შევაბათ რომ არ გაუტანოს ამას გოლი მე გადავიღო და ზირზველი რეგიონი ვახოს ჩამოვიდა 0-0 ბარიტონი და რაღაც მივედით იქა, არავინ არ არის, ეს ავტობუსის რაღაცა მოდის. აბსოლუტ არავინ არის, ვიღაც კაცი დადის. ეს ვინ არის? ეს არისო ამ მორკინალის რაღაცა. და ეხა ეს დაყვება ესე. ხელი ხელი გამიგი და დადიან ეს. ის იქნება ამ იმას და აბამს რო 0-0 ვითამაშოთ. ის არის უარზე, იმიტომ რომ ესეო ვიღაცა დაგპირდაო, რომ არ მოგვიგებს და მე მოგვიგო. ამიტომ იგი რაღაცა ის არის, იგი რაღაცა ესე ძიმე საუბარი მე ძახეთ. ეხლა მე ვკითხო და მე დავდივარ ამეთი ხო მივხვდი რომ ნუ შან ფეხბურთი ვერ გადავიღებ, იმიტომ რომ ესე რომ იდგენ. ხო? აი ეს გოლს ვერ გაიტანს, ეს ვერ გაიტანს და ვიღებ იქ რაღაცებს ირგვლი და ამ სტადიონზე მიმდ იქ არის რაღაცა ყანა იქით. და ეს აქ მესმის ლაპარაკი რომ ეხო კომისარი მოვა, ამ სადარი კომისარი იქ არის. სად იქ არის მე ვთქვი და თურმე კომისარი ზაკ ნაკვეთი ამ მოედნის იქით და სპეციალურად ამ გუნდის თამაშებზე არის კომისარი, იმიტომ რომ იქ რაღაცა სიმინც მოყავს თუ რაღაცა და მე აი ეს თავზე რომ იმას ისვამე ხო ცვისახოთ ოფლის მზეზე რაღაცა და მოდის მოვიდა ეს კაცი გამოვიდა იქით. ახლა ველოდებით მსაჯი. მსაჯი არის ციხის მომარაგებელი, რომელიც მოვიდა, უნდა მოსო კაცი იყოს რამაზე ამატებდე პურის მანქანით. ეს ძიმ მანქანები. იმიტომ მოვიდა მსაჯი. ეხა აბსოლუტურად აბჭა გადავირია ეგ ეს მე გავდივარ ახ ამემეთი რაღაცის და საჭს ეჩქარება იმიტომ რომ აქ ხო და ჩვენ გვახსოვს სამი ფეხბურთელი გვყავს რომელიც თბილისში ცხოვრობს და ჩამოვიდნენ იქა ეს ავტობუსის რაღაცა არის და სამი კაცი გვყავს 11-დან სამი არის სამი არის ხო და ეხა ეს კაცი როგორც დაითახმეს იმათ მაგრამ რაღაცა შეიძლება რომ ეჟვანე რომ მოკლედ არ გაგიტანთ თუ რაღაცა და მაინც ეჭობს და ამ წვრთნელს ეუნება რომ ბიჭო მე რო რომ მოგვიგო თუ და მწუხნელი თავის ფეხბურთელი სამი კაცი ხოყავს ეს დამწმალი ძალა. ამას მომბრუნდა ესე ჩვენ. ბიჭო ვინ და ამათ მოგეს ნუ მოგვიგო. თავის ანაზე და ამათ როგორ უნდა მოგვიგო ფეხბურთი არ წან. ნუ კაი. ეხა ეს საჯი ხო შეშინებულია, იმიტომ რომ ეს პური რო არ მიიტანოს ციხეში მოკლავენ იქ. აქ კიდე შანსია გადარჩენილზე იგი აქ ჩვენგან და. ამიტომ ეჩქარება იმას და ამბობს რომ რაღაც ახალი ძებულებაო და 5 წუთი თუ დააგვიანო გუნდმოსო. საგებას ვიცი. ახლა ესენი გიგიზე რა საგება ეცლება მთავარი ეს რომ მოიყვანთ მე კამერით რაღაცა და ცოტა ხანში სანამ აქ დავდივა რაღაცას ვიღებ და მოვიდა ეს ლევანი იყოს. აღარა ცოცხალი და ცალე. მოვიდა და მითხრა ბიძო ჩვენ უნდა ვითამაშოთ. შარა უნდა ვითამაშოთ, მე ხო შეგა გაგიჟდი. არა ეს გუნდი არ მოდისო და სამი კაცი ხო და ხუთი ჩვენ ვეკნები და ჯინსებია და ამას იკაპი იმას იკაპი. აიგა ესეთი აი ჩელენჯია რა იგი რომ რაღაცა წავედეთ ვითამაშოთ ახლა მაგის დაცვატებ თან ეხლა არის ის არ ჩანს ახლა მორკინალი დიდი ხო რვანი ისინი 11 ჯერ ზეთ ხო იცი ქართველებს სულ სამმა ლატვიელებს მოუგეზო ლიტველებს თუ რაღაც კალადბურთი ცოტანი ვართ მარა ქართველები და ესინც არის ვინ არიან მარა ნუ რაღაცა ჩინური მას ყიდია ყოველ შემთხვევაში იმთან მორკინალში და კლაცს ჩვენი არ არიან და ეს ახლა მარა ჩემ პრობლემა რა შეიძლება იცი რომ მე რო გავიდე სათამაშოთ ახლა ამ ისტორიულ მატჩში რომ მიიღო მონაწილეობა მე თვითონ ხონა გადავიღო ამ კამე ხო არ ვირბენ ამ კამერით და რომ ვირბინო ჩემთან ვერ გადავიღე რაღაცა მიეცე მე ვიღაცა ხშენ გადამიღე მე და დავრბოდე იმაზე და კამერა მიეცე და პასი ვეღარ გავარ ხო ვეღარ გავარგე და იგი თან მე საჯი ძალიან პრინციპული აღმოჩნდა და ბოლოს თქვა რომ არაო იმიტომ რომ ფასასმელები და ჯინსები არ შეიძლება თამაშიო და ჩაშალა თამაში 3:0 ჩაგვეთო და იმიტომ წაგე ამას ეში მოვიდა ეს ავტობუსი როგორც იქნა საწალები მოვიდნენ ისინი მაგრამ 5 წუთი გასული იყო და სანამ მორკინალს აბამდნენ ეს გაიქცა მანქანით იმიცი
თავის ფურგონით გავარდა და მე ფეხით ყوار გაიკიდებოდნენ ხეს მანქანები არ ყავდა ეკარავის ასე ჩავახსია ჩვენ თონ და გაიკიდნენ და წავიდა და 03 მა გავაკეთეთ სიუჟეტი ანა ვიღაცებს საჯი ვაჩვენეთ ბოლი რო გადდეთ მანქანაზე ვახოს რაღაცა ტექსტებიც იყო რომ აი ძველი რეგიონი შორდება თუ რაღაცა და ამის მერე მე მეტ მსწრელობა საქართველოს ჩემპიონატზე რამის გაკეთების არ ხორდია ფორმა ქონდა მესხეთს მაისურები რუსა ფორმა არ მინახავს ახ ჯინსებში იყო ვინც მე ვნახე ისინი და ეს ერთნაირი ჯინსები მაისტუეცო და არ ვიცი რა ვერ გეტყვი საც კიდე ეხა ხო FIFA აწერიათ ხოლმე იმას აწერა ხლებ იყო ესეთესა მაჩი სასტვენი და გარბუშკარო უჭირავს ხელში სხვათაშორის მეც მუშაობდი საფეხბურთო გაზეთში და ქუთაისში ვიყავი საკკორის ეძახდნენ საკუთარი კორესპონდენტი თეთრმეთეთმე შეიძლება კი და მქონდა სადღაც 30 ლარი გამოდიოდა თვეში რაც იყო ძალიან დიდი ფული ქუთაისში მაშინ აი იმდენი ფული იყო რომ ან გრიალებდი ხო პირველ კურსზე მარტო მე მუშაობდი მთელ უნივერსიტეტში სადღაც 800 სტუდენტი და ყველა შურდა ჩემი და უცებ დამირეკეს კიდე დამატებით თანხა უნდა გამოვიმუშაო ტყიბულში უნდა წავედი ავიღო ინტერვიუ ტყიბულის მეშახტის მთავარ მწვრთნელთან. ნუ დავიწყე მოძიება ქუთაისში ვინმე თუ თამაშობს იქ ვიპოვე მეკარე რომელიც თამაშობს და დავაბარე რომ ერთ კვირას ჩამოვა სურათები იქნებ დამოხვედროთ და მწვრთნელი სადმე დამხვდეს რომ იქნებ დაველაპარე. იმ ამითხარ რომ კარგიო ჩამოდი და ბაზარში დაგხვდება. მეთქი ბაზარში რატო დამხდება სტადიონი არა გაქვს კი მაგრამ ეს პარალელურად მწვნელი არის ბაზრის დირექტორი ო აი იმისა მსაჯებით ხო ჩავედი დამოხვედრა სურათები ყველა სურათი პასპორტისო ყველა ფეხბურთელი პასპორტის სურათები და 25 ლარი ჩამიდო ჯიბეში და გამომიშვა რომ ცუდი არ დამეცა სამი ადგილი შეიძლება დავიკავოთ ჩვენ იმ შემთხვევაში არა გამსვლელი არ არის რა თქმა უნდა მაგრამ მაინც საპატიო მესამე ადგილი თუ მარტო ვიქნებით ჯგუფში ეს სასტუმრო ისინი ვარჯიშზე მიდიან მოდიან და იტალიელებს საერთოდ არ უშვებენ შეგინდა ისეთი მომენტი იყო ერთი რომ ტორიჩელი თამაშობდა მორენო ტორიჩელი მწველი იყო და ო მამამისი მოვიდა ზუსტად ტორიჩელი არის უღონ ჭაღარა და ჩემი ბიჭი ვანახეთო დროს და გააგდეს პანჩორის გული და გაეტრეკიდან ჩემ რაღაცა ჩიგიწო და მე მოვედი უთხარ რომ მისტერ არონიასთან მივიდა მეთქი და მოგზანდიგე შევეჯი ანუ ეს სამი დღე მარტო ჩვენ დავდივართ იუვენტუსი და ჩვენ მე და ბაქრაძე და ის ვინც ცხოვრობენ ამ სასტუმროში ვარ ეს გარედან იხვეწება ტორიჩელი რომ რაღაცა დედამ დამაბარა და გარეთან ხო და ხაი ძალიან გავუშინაურდით ამათ რაღაც ინტერვიუები ავიღეთ სურათები გადავიღეთ ამათთან და ხო და ნუ ძალიან ესე ვარ თესმის აი დაახლოებული ამ იუვენტუსთან და უკვე საკუთარი გუნდი გონია და ესე ვარ და ახლა წავედ თამაშზე მაინც ჩავიცვი ეს მაისური შევედით მეტრო მიდის ზეთ მასე რა ქვია ოლიმპიურ სტადიონზე იყო ეს მეუხენეს ეს თამაში და წავედით მივიდა წყნარად ბიჭი ორი გაჩერება დარჩა და რაღაცა იმაზე შევედით მეტროს რომელიღაცა გაჩერება და გადაჭედილი არის ყვითელი რა და გაიღო კარი და მთრალი აი მის გორკონდის გულ შემატკერვე შემოვარდნენ ამაში და მე დავხვდი ამ იმეთი. მაგრამ ახლა მე ის ვაკ თავშენახული კაცი ვარ და ქუდი მაგ იმათი. აგე. ო, ის ვიყიდე ჩაჩი. დიდი ეს რაღაცა იყურა ისა და იმ წუთში ესენ რომ მოვიდნენ უთხარ სუვენირ, და ქუ თქვენ ქუდის მაგ ესე სუვენირ რაღაცა გაიგე რომ დამარებო თავია. წავედი და აღმოჩდი ეს ხალხი მონაგონია მე ვის თეთრს მოვედი რა. მოხთი სადა იცი ჩემ გვერდზე ზის თავზე აქ ტატუირობა და ტატუ იმისი სვასტიკა რაღაცა თლად გივი მხეცი ვიღარ რომ ადგება ესე შვება და მთელი ეს 6 სექტორი ბრავის ბორუსია მე კიდე აღარ მაწვიეს მაისური გავიხადე ჩავდე ქუთში და ქუდი თორე ხო ქუთს აყანარებ აი ზივარ ამას თო ეს რაღაცა ღერის და იგე დოიჩე ზოლდატენ რაღაცა მე ხარ არ უნდა უნდა მე რაღაც მე რაღაც ღერი ვარ ამასთან ერთად. აი ჩერელო პეპელა ხო არის ქართველი ყველაფერზე უნდა აუგო რაღაცა. ოი მაილი და აგუსტინ აქედან ჩერელო პეპელა აპრილი ნელა რომ დამანებონ თავი რა. მოკლედ დაიწყო ეს თამაში ეს ბღავის რაღაცას ამოვარდება მე არ ვდგები არ ყირებარ ხან თლათ ეს ნამუცი ვერ დავკარგე ხა საბოლოოდ. რიდლემ თან აი ფეხზე ჩავედი ბჭო რიდლემ პირველ ტაიმში ორი გოლი გაუტანა იუვენტუსს ვაგებ. ბოლოს მე ჩავიცვი რა. ამან დააფასა სხვა ჩვენს. თან უკვე მეორე ხმა მიცემული მქონდა რაღაცა კარგად ვიყავი. და ასე გამაჩერა ესე და გაიტანა დელპიერო.
და ბიჭო მაუხობს მეც მომეცა რაღაც დავიწყე ყვირილი იქა და აი ყვირილი დამთავრებული რა მქონდა რომ გამოიყვანეს რიკენი და ცენტრიდან გაიტანა გოლი. ცუდად მახსოვს მეც ეგ. ო, ცენტრიდან გაიტანა და დამთავრდა იქ ყველაფერი. არა, იმის მეერე თამაშობდა სხვა შორის, აი როგორ რაღაცაში ისტრიაში. აი მეც რა გითხარი, მაგრამ მესხეთში. ხო. მესხეთში დამთავრა კარიერა და ახლობებით ეზეთ გუნდში თამაშობდა. მაგრამ ყველა ცენტრებში ცრა იყო, იქ ხვდები შენ ეგეთ სიტუაციაში, რომ ის სხვა დონეა. აი ეს გეგონები, კაც ჩამია ვიღაცა. ხო, დამთავრდა თამაში, ადგა ააყენა 6 სექტორი. და იუვენტუსს აჯილდოებდნენ მაშინ ამ მომენტში და დააწებია ყვირილი იუვე და აი ეს ფანები, კაციჭამიები გამარცხებულ მეტოქეს უკრავდნენ ტაში და სკანდირებდნენ იმის სახელს და იქ იცი, იმიტომ რომ და მღეროდნენ ფინალეო რაღაცა ვოლარეს ასე რა მუსიკას და იცი რა მაშინ პირველად დაფიქრდი და სამწუხაროდ ეს ფიქრი არ გამსულია დღემდე არ გამნელებია რომ რა კარგია როცა სწორობ ისეთ ქალაქში რომლის გუნდის რაღაცას წარმოადგენს. მე ვთქვა ხარ ბარსელონაში და გაკ ნოუ კამპის აბონემენტი და მიდიხარ იქ აგეს. მე და რა თქვა აქ ჩვენთან სამსუხაროდ მესხეთზე და ვთქვა რაღაცა ჯან იმაზე რა ჯან პერბოზე. სამსუხარო მომენტია. მაგრამ რას ვიზამ? მაგრამ მე მომენტებს ვიზამ მე ხარ. არა, ვერც ვერაფერს ვიზამ. ჩვენი საშველი მე დიდი ხანია მივედი ამ დასმამდე რომ არის რომ ნაკრების გუნდებს არ ლაპარაკობ რო მესამე ადგილი შეიძლება დავიკავოთ ჩვენ იმ შემთხვევაში, არ გამსვლელი არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც საპატიო მესამე ადგილი თუ მარტო ვიქნებით ჯგუფში. მეორეზეც ვერ გავა. ასე არა. მესამეზე ვარ გამსვლელი, გავიდეთ რაღაცა. დიდი მადლობა, ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ სტუმარი იყო ბიძინა ბარათაშვილი.